Intros musika. What up? It's Becca. Gamarjoba khalkho rogob zandebit dagebrundit momdevno videoti. Dnes no ganakhot AES Lamazmani. Rashchirs rogor ari istvisari mara jerunda gavrechot saram rames vizat. Intro zan binzuria. მოგიყვებით ასე ვთქვათ ჩემს გამოცდილებაზე, რაც ეს მანქანა მყავს, რა მომწონს, რა არ მომწონს და ასე შემდეგ. რა გზა გამოვიარეთ აქამდე. და ასევე იმას თუ რატო ვყიდი ახ ეს მანქანა იყიდება და მიზეზსაც გეტყვით რატომაც. ახლა კი გადავქოქოთ და გავრიცხოთ. ნაის. ეგარი გაიგრეცხა გალამაზ და ახლა გადავიდეთ თემაზე. ეს მაურია რა ხვალზე ხარ. ესეც ჩვენი ლამაზმანი შემოგარგებო გაიგრეცხა. Audi A4 B7 2.0 ტურბინა. უკვე 8 თვეა მყავს ეს მანქანა, სადღაც ხო თითქმის 8 თვეა, ზუსტად 31 დეკემბერს მოიყვანეს სახში, ჩემი თავის ახალი წლის საჩუქრად. და ასე თუ ისე წარმოადგენა მაქვს უკვე რა არის ეს მანქანა საერთოდ, რას წარმოადგენს, როგორ დადის, როგორ მუშაობს, რა აქვს მინუსი, რა აქვს პლუსი და ასე შემდეგ. ჩემ მანქანას აზრება ეგ. სხვა ბეშვიდებზე არ ვიცი. უნდათ ჩემი სტოკი არ არის. ეგრეთ წოდებული ქარხმული არ არის ჩემი. ძრავი არის აყვანილი 300 ცხენამდე, სადღაც შეიძლება ცოტა მეტიც, როგორც მითხრეს. ამ როთვის განმავლობაში საკმაოდ ბევრი რაღაცა გამოუცვალე უკვე გაუკეთე და ასე შემდეგ. ხო, ნუ ძველი მანქანა არის 2007 წლიანია. შესაბამისად რაღაც რაღაცები ექნებოდა მაინც გასაკეთებელი, ბუნებრივია, მაგისთვის მზად ვიყავი. რაც იყო აქ აი გასაკეთებელი ყველაფერი გავაკეთე, თავს კარგერძნობს მანქანა, მუშაობს ჩვეულებრივ, დადის პრობლემოთ. ერთადერთი როგორც თავიდან იყო, გადაცემათა კოლოფი პირველ სიჩქარეში ურტყავს. ნეგ წლებია როგორც მითხრეს ასეა და არაფერი არ მოსულია აქამდე, მაგის მეტი. კონდიციონერი რომ მეგონა არ მუშაობს, თუმცა მუშაობს. უბრალოდ რაღაც წნევა აქვს დასარეგულირებელი როგორც მითხრეს. კომპრესორი ამუშავდა თავისით რატომღაც, მითხრეს რომ გაჭედილია, მაგრამ არ ყოფილა გაჭედილი კომპრესორი. ასე რომ მე ერთი კარგი ამბავი არის. ჩაგახედებთ ახლა ძრავში როგორ სიტუაცია განახეთ. აი ძრავი. კამერისაც გამი კარგი არა მაგ. და დაყირავებულია ახლა რომ ჩაიხედოთ ძრავში. დაღრნობილია ქვაზე და მეორე ქვა, ორ ქვაზეა დაყრდნობილი. მაგრამ იცი რას გეტყვით, თუ მუშაობს, ეს ეგი კარგია. და აღარ ჭირდება მეტი აღჭურვილობ. ხო, ეს არის ჩვენი 2.0 ტურბო ძრავი, FSI. ავხადოთ ქოვერი. რა პრობლემებთან მქონდა ახლა შეხება ამ მანქანაზე? პირველი, რაც გავაკეთე ამ მანქანაში იყო ბაბინები შევცვალე, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული პერებოი აიკიდა. ბაბინები რო შევცვალე, მაღალ ბრუნზე პერებოი გაჩერდა, მაგრამ დაბლებზე დაეწყო. როგორც აღმოჩნდა, ინჯექტორი იყო ერთი გაფუჭებული, ეგ ინჯექტორიც გამოცვალე. მე გამოცვალე და ყველაფერი კარგად იყო. ინჯექტორი როდესაც გამოცვალე, ინჯექტორის შემოწმების დროს ჩავხსენით მაღალი წნევის ნასოსი, ასე ვთქვათ, ბენზონასოსი. აღმოჩნდა, რომ შიგნით სათითე ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო. შიგნით ამ ნასოსს აქვს სათითე, რომელიც მოძრაობს კამშაფტთან ერთად. კამშაფტი როგორ იყო ქართულად და რუსულად აღარ მახსოვს. კამშაფტი მოკლედ რა გეწოდინებათ ავტომოყვარულებს რა არის? რასპრედვალი? თუ სხვა რაღაცაა. მოკლედ TikTok არა ვარ ექსპერტი, ვარ მოყვარული. ასე რომ გამიძელი. ხო, ეგ სათითე იყო გახრეტილი, სათითე უნდა იყოს. ნასრეტები არის, არ უნდა იყოს მთლიანად გახრეტილი, იმიტომ რომ ის ნაწილი როდესაც ძრება, რაც ის რაც ცდება, შეიძლება ჩავარდეს ამ კამშაფტში და დააზიანოს, დაკაწროს. როდესაც დააზიანებს და დაკაწრავს, მაგ სათითეს გამოცვლას აზრი აღარ აქვს, იმიტომ რომ ორ წამში ეგეთივე იქნება. ნახან რკინა რასაც ეხება, ისიც დაკაწრული იქნება. აღმოჩნდა რომ იყო დაზიანებული, მაგრამ გადავრჩი არ დაუკაწრავს. რკინა, კამშაფტი არ დაკაწრულა, გამოცვალე სათითე და ეხა ჩვეულებრივ მუშაობს. მაგრამ სასურველი არის, ვინც ამ მანქანებს იყიდის, ეგრევე ეს შეამოწმოთ. იმიტომ რომ არის ის ძინა პატრონმა, როდის გამოცვალა, როდის გაიარა ამ მანქანამ სერვისი მთლიანად და ასე შემდეგ რა. მაგას უნდა უფრთხილდეთ. იმიტომ რომ ძალიან ფატალური შედეგი შესაძლოა მოყვეს. ძრავი შესაძლოა საერთოდ დაგიზიანოთ. ძრავის მოძრავი ნაწილები. ერთი ეს, ასევე როგორც ხედავთ, ევაპი ჩახსნილი არის, აგებ უბრალოდ ქეჩქენი ეგრეთ წოდებული, არა მაგ დაყენებული, ვერ ვიშოვე ნორმალური. მაგრამ ეგ არაა პრობლემა, უბრალოდ ძალიან მაღალ აბარტებზე ცოტა სუნი შემოდის ბენზინის იმაში, ტალონში. მაგრამ როგორც ვთქვი, ვინც ეყიდით ამ მანქანას, ეგრევე შეამოწმეთ ეს აუცილებლად. არ გამოტოვოთ ეს საფეხური. ბაბინები ეგრეთ წოდებული წითელ ბაბინებს რო ეძახიან, ძალიან კაი მდგომარეობებშია ეხლა.
და გამოცვლილი მაქვს, მუშაობს იდეალურად, ახალი ჩამოტანილი აალების სათლები მაქვს NJK-ი, ირიდიუმები რა თქმა უნდა. გვაქვს სპორტული ჰაერის ფილტრი, რომელიც უკვე გამოსაცვლელი არის. უბრალოდ რეცხავ ხოლმე ხშირად, რომ არ შეიმჩნიოს. შევცვალე ასევე დროსელი, იმიტომ რომ ძალიან ბინძური იყო და რო გავწმინდეთ, მაინც არ იმუშავა კარგად. უკვე დაზიანდა ისე გაჭუჭყიანდა. კიდე რა შევცვალეთ, ხო, ყველაზე დიდი ოპერაცია რაც ჩავატარეთ ამ მანქანაში, ეს იყო ეგრეთ წოდებული კალენვალის სალნიკის შეცვლა. იმიტომ რომ ზეც ღრიდა ეს მანქანა საშინლად, ყველა ეგრეთ წოდებული სალნიკი დავცვალეთ და ბოლოს რომ მაინც ღრიდა, რო შევამოწმეთ, დაზიანებული იყო კალენვალის სალნიკი. ეს სალნიკი ვინც არის ის არის გადამა, ძრავისა და კოლოფის. ამათ შორის არის რეზინა, რომელიც არატარებს ზეც. ძრავში ყოფს ზეც. თუ დაზიანებული არის ეგ რეზინა, შესაბამისად ზეთი დაიღურება. 200 კილომეტრზე ლიტრას ვამატებდი, დიახ. ახლა შევცვალე ზეთი, ახალი შეცვლილი მაგ ზეთი. უკვე 500 კილომეტრი გავიარე და ჯერჯერობი ზეთი არ ჩამემატებია, რაც უკვე კარგი არის. გიტარები სუდაცვლილი მაქვს. წინა ორივე ამორტიზატორი შევცვალე. კალოტკები ახალი გამოცვლილი მაქვს, ხუნდები. მოკლედ ამ მანქანას შვილებით ვუვლი მე, ჩემო კარგებო, სხვანაირად არ შემიძლია. შეიძლება ზედმეტი დავახარჯო უკვე ამ მანქანას, მაგრამ მაინც მიყვარს. მიყვარს ეს რაღაცების მოვლა. ძრავი ჯერჯერობით არ გამირეცხავს, იმიტომ რომ მეშინია, მაინც ძველი მანქანაა და შეიძლება რაღაცა კაბელი იყოს გაცვეთილი ზედმეტად და რაღაცა დავაზიანო, ასე რომ უბრალოდ ზედაპირულად წმენთ ხოლმე. ეს რაც იყო აქ საინტერესო. სხვა რავი, ესეთი არაფერი არ გამიკეთები ამ მანქანისთვის, ნარჩენ ჩვეულებრივად მუშაობდა, პრობლემა არ ახონია. ეგრეთ წოდებული პერედოკი ახალი გვაქვს. ხოდას, ეს იყო ერთი პრობლემა ამ მანქანაზე. ერთი რა, რამოდენიმე. ჩემი ხლა იმედია კარგად ისმის, ხო? კი. როგორც გითხარით, მანქანა იყიდება, დიახ. და იყიდება რატომ? იყიდება იმიტომ, რომ ახლის ჩამოყანა მინდა, დიახ. ერთი მანქანა მაქვს ჩაფიქრებული, რომლის დაგემოვნებაც მინდა, ასე ვთქვათ. აუქციონიდან ჩამოყანა, რაც აქ პატარა გასაკეთებელი მაგის გაკეთება, მერე მალევე გაყიდო და მერე კიდე ახლის ჩამოყანა. მოკლედ მანქანების ცვლა მინდა ხშირი. მე ვარ ავტო მოყვარული. რაც ხო ბევრი მანქანა მეყოლება, მით უფრო მეტი მომინდება. ჩაფიქრებული მაქვს ასე მანქანები ხშირი ცვლა. ის თუ რომელი მანქანის ჩამოყანა მინდა, ამას არ გეტყვით, ეგ იქნება სურპრიზი, რა თქმა უნდა, მაგ პროცესსაც განახლებს თუ როგორ გავაახლებთ მაგ მანქანას, როგორ გავაკეთებთ, რაც იქნება გასაკეთებელი გავუკეთებთ და ასე შემდეგ. პარალელურად შეიძლება რა ვინმე სპონსორი მოვიდეს, დაგეხმაროს მანქანების განახლებაში, ან რამე მსგავსი. არავი გამორიცხული. დიახ, ზუსტად ეგ ამაქ ჩაფიქრებული. ეს მანქანა ძალიან შემიყვარდა, ამ როთვის განმავლობაში ძალიან შევეჩვიე. თული იქნება ამ მანქანასთან გაშორება, მაგრამ რას იზავ? იმის საშუალება არ არის, რომ ეგრე ვიყოლიო რამოდენიმე მანქანა ერთად, ჯერ უნდა ერთი გავუშვა, მერე სხვა ვიყიდო. ის მანქანა, რომელიც ჩამოყვანაც მინდა, დარწმუნებული ვარ ყოველას მოგეწონებათ, ნუ ყოველას რა უმეტესობას. და ასე გადავიღებთ ხოლმე მანქანების ვიდეოებს, მაგასაც ჩავაკვეხე ფარხზე, ძალიან მიყვარს მანქანები, შესაბამისად ეგეც უნდა გავაკეთო. აუცილებლად დამწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ ამაზე. მგონი კარგი იქნება შეგადაშიგ მანქანის ვიდეოებიც. ფორზას თუ თამაშობთ და მანქანების თამაშებს თუ თამაშობთ, რატო არ გავაკეთოთ რეალურად, ხო? ასევე თუ ვიდმე დაინტერესებით ამ მანქანით, არ იქნება პრობლემა, დამიკავშირეთ ინსტაგრამზე, გაგესაუბრებით ყველაფერზე. ძირითადად რაც იყო სათქმელი უკვე თქვია ვიდეოში, სხვა არაფერი არ სჭირს ამ მანქანას, რა მუშაობს ჩვეულებრივად. ერთ-ერთი ისაა, რომ პირველ სიჩქარეში ურტყავს, დიახ. და ხო, კონდიციონერია დასარეგულირებელი, გასაკეთებელი. მეტი არაფერი. ძრავი აქ იდეალური. ხელის გულზე ნატარები ზეთი დროულად ეცრებოდა კარცო ვაფშე კანფეტ. დღეისთვის არ ესეთი პატარა ვიდეო გამოგვივიდა, ჩემო კარგებო. იდეაში მიმები უნდა ყოფილიყო ახლა ამ ვიდეოს მაგერად, მაგრამ რა მოხდა? ჩავწერე მიმების ვიდეო და მიკროფონი არ იყო ჩართული. დიახ. აღარ გადავამოწმე იწერდა თუ არა და აი ესე ჩუმად დებილივით პირს ამოძრავებ იმის მაგალითად, რომ ხმა იყოს. მიმები აუცილებლად იქნება, რა თქმა უნდა, ცოტა მოგვიანებით. დაამინდოდა აქამდე ამის ჩაწერა, მაგრამ მოახერხე ახლა. ხო, მოკლედ ყველანაირი ინფორმაცია აღწერაში იქნება, ჩემი ინსტაგრამით შეგიძლიათ დაანფოლოვოთ, მომწეროთ იქ პირადში. და მე თუ გაინტერესებთ მანქანაზე, ან შეძინათ თუ გინდათ საერთოდ. უი, ხო, ერთი დამავსდა იმაზე, check engine-ს ანთებს knock sensor-ზე, დეტონაციის სენსორი, რომელიც არის კოლექტორის ქვემოთ. მაგის შეცვლის დრო ფიზიკურად არ ამქონდა, ვერ მოვიცალე, ვაპირებ მაგის შეცვლასაც. დაჩიკი არის ეგრეთ წოდებული და არანაირ პრობლემა ეგ არ არის. დავდივარ მაგითაც შეულებრივად, მაგრამ ეხლა გულს არ უხარია, როცა ჩეკიანთია. მეტი რა, მეტი სულეს იყო. მადლობა, რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, ჩემო კარგებო, გამოიწერეთ რახი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიკი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და ფი